მენის უფლებათა დაცვისა და სამოქალაქო ინტეგრაციის კომისიის თავმჯდომარე სახელმწიფო ქონების ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელს, ჯანდაცვის სამინისტროს და მერიის შესაბამის სამსახურებს მიმართავს. გულიკო ზუმბაძე მოქალაქეების დაუკანონებელი ფართების საკუთრებაში გადაცემას ითხოვს. საუბარია იმ ადამიანებზე, რომლებიც წლებია ცხოვრობენ დაურეგისტრირებელ ბინებში. გადასახადებსაც იხდიან, თუმცა ფართები ხშირ შემთხვევაში სახელმწიფო საკუთრებაშია. ზუმბაძე ეფექტიან მოქმედებას ელოდება. ვინაიდან ჩვენს ქვეყანას ჯერჯერობით არ გააჩნია საცხოვრებელზე ხელმისაწვდომი სახელმწიფო პოლიტიკა და ამ პოლიტიკის ფარგლებში ვერ მოქმედებენ ჩვენი მოქალაქეები, ვთხოვთ გადადგათ პრობლემის მოგვარების ეფექტური ნაბიჯები და აღნიშნული თაობაზე ინფორმაცია მიაწოდოთ ჩვენს მოქალაქეებს.